Акция წამების წინააღმდეგ ადამიანის უფლებადამცველ მარასამთავრობო ორგანიზაციებმა გაეროს წამების მსხვერპლთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღე აღნიშნეს. მონაწილეებმა მშვიდობის ხიდიდან ქაღალდის ნავით მესიჯები გაატანეს წყალს და თავიანთი პოზიცია დააფიქსირეს წამების იმ კადრებთან დაკავშირებით, რომელიც საზოგადოებამ სექტემბერში იხილა. Акციის მონაწილეებმა მოუწოდეს ხელისუფლებას მსგავსი პრეცედენტები მომავალში აღარ დაუშვას. Пикропт რომ ის რაც ხდებოდა царსულში სასურველია რომ იქ დარჩეს царსულად და სამომავლოდ საზოგადოება განიწმინდოს იმ სიავისგან რაც ხდებოდა საპატიმროებში ამ ფორმით სიმბოლურად ჩვენ ვაპირებთ რომ ის უარყოფითი ემოციები გავატანოთ თყვარს და დარჩეთ დავტოვოთ царსულში. ძალიან მნიშვნელოვანი აქციას რომელიც ადამიანის უფლებათა სახლი მართავს ამ აქციას შეუერთდით და ამით თელ საზოგადოებას იმ ადამიანებს რომელიც ასევე სოლიდარული არიან ჩვენს ამ მოწოდებასთან მიმართებით გაუგზავნოთ ძალიან გასაგები პასუხი, გასაგები მესიჯი, გასაგებად ნათქვამი სიტყვა, რომ ჩვენ მთელი საზოგადოება უნდა ვიყოთ ძალიან პრინციპულები, ძალიან კაცი, ძალიან ყურადღებიანები იმისთვის, რომ ასეთი რამ არათუ ამ მასშტაბის, არამედ ამასთან მიახლოვებული დანაშაულიც კი ჩვენს ქვეყანაში არ განმეორდეს.